Premier-ministru Biscaindat, Idrestit Kmisor, Moicuc, Izgamo Lubaši, Asno, da, deputat, Epsam, Tauro, Bro, programa, Sertic, Izgamo Lubaši, Gatare, Buli, reforme, Bida, Samo, Loge, Gmebi, Irakli, Hari, Bašul, Izgamo, Slis, Tauro, tema. Omoloma, premier, ma konkretul, Utshebe, Bis, Muša, Obačija, Pasada, Kurani, Sagare, Orienter, Epsis, Gamo, Hula, Urat, Reba, Gamo, Slogi, Hari, Bašuma, Madlobit, Daicro. Ეს პარლამენტის წინაშე ჩემი გამოსვლა მინდა დავისკო, მადლობით. საკანონმდებლო ორგანოში გამოსვლა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა წინამორბედისთვის მადლობის გადაქტი დაიწყო ირაკლი ღარიბაშვილმა ბიძინა ივანიშვილს სამოქალაქო სექტორში წარმატებები უსურვა. ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა უმნიშვნელოვანესი როლი შეასრულა საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. არჩევნების გზით მშვიდობიანად შეცვალა ხელისუფლება და ქვეყანაში ძირეული ცვლილებები განახორციელა. ბატონმა ბიძინამ სიტყვა შეასრულა. რეჟიმისგან გაათავისუფლა საქართველო და ღირსეულად დატოვა პოლიტიკა. კოალიცია ქართული ოცნების სახელით მე მინდა კიდევ ერთ დიდ მადლობას გადავუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს, უზურმას, ნაყოფიერი საზოგადოებრივი მოღვაწეობა. სამთავრობო პროგრამაზე გადასვლამდე ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობაში ყოფნის ერთი წელი მოკლედ შეაფასა. გასული ერთი წლის განმავლობაში ძალიან რთული პოლიტიკური ვითარების კოჰაბიტაციის პირობებში, რომლის პრეცედენტი ჩვენს ქვეყანას არ ქონია, ჩვენ მაგ უნდა შეძლო მნიშვნელოვანი დაპირისპირების და ანგარიშტორების თავიდან აცილება. ამ ერთი წლის განმავლობაში კოალიცია ქართულმა უცნებამ ჩვენს ხალხთან ერთად მთელ მსოფლიოს დაანახა, რომ საქართველო არის დემოკრატიული და ევროპული ღირებულების მქონე ქვეყანა. ჩვენ ჩავატარეთ პრეცედენტოდ მაღალი დემოკრატიული სტანდარტის არჩევნები. სამთავრობო პროგრამის პრეზენტაცია ირაკლი ღარიბაშვილმა იმ თემებზე საუბრი დაიწყო, რომელზეც ამ ერთი წლის განმავლობაში მუშაობდა. შინაგან საქმეთა სამინისტროში განხორციელებული და დაგეგმილი ცვლილებების გარდა პრემიერობის კანდიდატმა სასამართლო სისტემის რეფორმაზე და პროკურატურის შესახებაც ისაუბრა. სამთავრობო პროგრამაშიც და პრემიერობის კანდიდატის გამოსვლაშიც ვრცელი ადგილი დაეთმო საერთაშორისო ურთიერთობებსა და სტრატეგიულ პარტნიორობას. Приоритетებია ევროკავშირში გაერთიანებისაკენ სწრაფვა და ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ეს არის საქართველოს მოქალაქეთა გაცხადებული ნება, მათი არჩევანი და ეს არჩევანი არ გადაიხედება. საერთაშორისო ძალისხმევაში მონაწილეობა, კერძოდ სამხედრო ოპერაციებში წვლილი შეტანა განიხილება როგორც ეროვნული ინტერესების დაცვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი. წელს დასრულდა ევროკავშირის თანასწორებში შეთანხმების თაობაზე მოლაპარაკებები, აღმოსავლეთ პარტნიორობის ვინიოსის სამიზნე მოხდება შეთანხმების პარაფირება, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. ამავე დროს აქტიურად გაგრძელდება მუშაობა, რათა შეთანხმებას ხელი მოეწეროს მომდევნო წლის, ანუ 94 წლის შემოდგომამდე. საქართველოს განაგრძოს აქტიურ მუშაობას ნატოში ინტეგრაციის მიმართულებით. ამერიკის შეერთებულ შტატებთან, როგორც საქართველოს მთავარ მოკავშირესთან, ურთიერთობა საქართველო წარმართავს სტრატეგიული პარტნიორობის ქარტით. პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა რუსეთ-საქართველოს ურთიერთობასა და სახალხო დიპლომატიის გზით აფხაზებთან და ოსებთან დიალოგის დაწყებაზეც ისაუბრა. 2008 წელს საქართველოს ტერიტორიის 20% რუსეთს მიერ იქნა ოკუპირებული. ჩვენი მთავრობა, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისა და მეგობარი ქვეყნების ხელშეწყობით გააგრძელებს ძალისხმევას ქვეყნის ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებით ეფექტიანი არაღიარების პოლიტიკის გატარებისთვის. შენარჩუნებული იქნება ქართულ-რუსული ორგვარი დიალოგის ფორმატი, რამაც შეძლებს დაგვარად ხელი უნდა შეუწყოს სავაჭრო-ეკონომიკური, სატრანსპორტო, ჰუმანიტარული ურთიერთობების განვითარებას. მნიშვნელოვანი ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ აფხაზ და ოს მოსახლეობას და ჩვენს მეფთან დუბის აღდგენის კუთხით მუშაობის განმტკიცება. პროგრამაში სრულად არის ასახული დევნილთა, ტოლვილთა პრობლემებისადმი სახელმწიფოს დამოკიდებულება და ის გეგმები, რომელსაც სახელმწიფო აუცილებლად განახორციელებს.